მოგესალმებით, ვაგრძელებთ პოდკასტების ციკლს ჰარმონია გზა შემეცნებისკენ, რომელიც ეძღვნება სამყაროს შეცნობისა და თვითშემეცნების საკითხებს. თუ ჯერ კიდევ არ გამოგიწერიათ ჩვენი არხი, შეგიძლიათ გამოგვიწეროთ, რადგან აქ სტუმრებთან ერთად გთავაზობთ უსაფრთხო მეთოდებს, როგორ დავადგეთ ფიზიკური, მენტალური და ემოციური ჯანმრთელობის გზას. წარმოგიდგენთ დღევანდელ სტუმარს, ბატონ ალიკო ცინცაძეს, ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორს, საერთაშორისო კომპიუტერული აკადემიის წევრს. მოგესალმებით, ბატონო ალიკო. მოგესალმებით, ბატონო. გიხდით, რომ მონაწილეობას იღებთ ჩვენს პოდკასტში. თქვენ ხშირად გვანებიურებთ ხოლმე საინტერესო ინფორმაციით საჯარო სივრცეებში, მაგრამ დღეს მინდა ისეთ განსხვავებულ საკითხზე დავიწყოთ საუბარი, რომელთაც თქვენ მოგვილოცეთ წლევანდელი წელი, კონკრეტულად შობის დღესასწაული და იქ ლაიტმოტივად მიყვებოდა, რომ არსებობს კავკასიური იოგა, რომელიც ძალიან დიდი, შეიძლება ითქვას, რომ განძია ჩვენი ქვეყნის. ბატონო ალიკო, საიდან მოდის ეს ზოგადად მეთოდი, შეგვიძლია ალბათ ვთქვათ, კავკასიური იოგა და ჩვენამდე როგორ მოვიდა ეს საინტერესო გზა დასახეთ მასში? გზა, რომელიც მან გაიარა სანამ ჩვენამდე მოვიდოდა, მართლაც მეტად საინტერესოა. ეს ცოდნა დღეს ტიბეტურ ცოდნად ითვლება და საერთოდ იმ კუთხის ცოდნად ითვლება და მე-20 საუკუნის დასაწყისში ასევე თვლიდნენ მსოფლიოში და ერთ-ერთი ამერიკელი სამხედრო მოღვაწე, როგორც იყო გრაფიკოლო ნავალევსკი, დაინტერესდა ამ საკითხით, უნდოდა დაენერგა იგი ამერიკის ჯარში, ამიტომაც გაემგზავრა ტიბეტში, რომ ძირები მოეძია და მერე გამოეყენებინა თავის სამხედრო ხელოვნებაში. იქ კი უთხრეს, რომ თუ კი იოგას ძირები გნებავთ, მაშინ უნდა მივბრძანდეთ ამიერკავკასიაში, უნდა კავკასიაში მიხვიდეთ, იმიტომ რომ ძირები იქედან არისო. როგორც წესიერი ხალხია ხომ წარმოგიდგენიათ, არ გავენ ზოგიერთ ჩვენს მეზობელს და კოლონავალევსკი ჩამოდის თბილისში, 2 წელი ცხოვრობს თბილისში და წარმოიდგინეთ, რომ იგი მან მოახერხა შეხვედროდა განდობილების ჯგუფს კავკასიის მთიანეთში, ჩვენ უკვე ვიცით სადი, რომელ მთიანეთში შეხვდა მათ და ჩვენ ამაზე ვისაუბრებ. და ეს შეხვედრა ჩაწერა, ყველაფერი აიღო, მაგრამ იყო დათქმა, რომ არ უნდა გაეთქვა განდობილების ჯგუფი შეხვდა მას. ეს ამის მერე იგი ბრუნდება თავის ამერიკის შეერთებულ შტატებში და წერს ყველაფერ ამის თაობაზე კავკასიურ იოგას, წიგნს, რომლის დანერგვა მან ვერ მოასწრო ამერიკულ ჯარში, მაგრამ მისმა ქალიშვილმა მოიპოვა ხელნაწერები და გამოსცა იგი ინგლისურ ენაზე. ამის შემდეგ ქართველებმა იპოვეს ეს ყველაფერი, თარგმნეს და დღეს რამდენიმე თარგმანია შესრულებული ამ კავკასიური იოგასი. მოკლედ, სრულიად შემთხვევით ჩვენ მუშაობდით ქალბატონ ნინოსთან ერთად, მუშაობდით პირველ კრიპტოგრაფიულ ლექსიკონზე და ამოვაჩინეთ კუთხე, ეს არის ხევი, მოხევეები, ხესურეთი, ფშაველები და გუდამაყრელები განსაკუთრებით და თუშები, სადაც ეს სიტყვა იოგა გამოიყენება და ნიშნავს კარგ აღნაგ კაცს. მერე უფრო დეტალები რომ გავარკვიეთ, აღმოჩნდა, რომ ეს არის იბერიული კაბალას ერთ-ერთი მეთოდი, სულიერი და ხორციელი ჰარმონიული აღზრდის მეთოდი იყო, რადგან კაბალა, იბერიული კაბალა ეყრდნობოდა 2 მნათობის
ღმერთად აღიარებას, თაყვანისმებას, მზისა და მთვარის, ერთი მატერიალური მთვარესთან არის დაკავშირებული და ის რასაც მეთოდები ქვია, სწორედ მთვარესთან დაკავშირებული მეთოდებია, მეორე სულიერი მზესთან არის დაკავშირებული და იმ ჰარმონიულ აღზრდას გულისხმობდა და რომ ეს ნამდვილად სწორად იქნა მიგნებული, ამის ნიშნები არის თუნდაც ის, რომ ვაჟა-ფშაველა ფშავეთში დაიბადა და იქ რომ იმ კუთხეში ლიქოკელისნაირი მკურნალები არსებობდნენ და ის რომ უამრავი სიტყვა აქ დაშიფრული და ეს ყველაფერი დაშიფრულია ძალიან პრიმიტიულ დონეზე, ეს ნიშნავს რომ ისინი სწორედ პირველები არიან რომელმაც დაშიფრის მეთოდი გამოიყენეს და მერე რადგან კუთხე ჩაიკეტა ისინი დარჩნენ იმ დონეზე და სხვა კუთხეებმა მაგალითად ჭანებმა სვანებმა განავითარეს და იქ გაცილებით რთული დაშიფრის სისტემა ეს ნიშნავს რომ მიგნებულია ის ხალხი ის განდობილები ის სოდნა რომელზეც საერთოდ კაბალა არ მხოლოდ კაბალა საერთოდ დადგა იოგა და ამის ყველა ნიშანი გვაქვს და უბრალოდ საჭიროა ყველაფერ ამის გაცოცხლება, ყველაფერ ამის გამოტანა და ჩვენ სორკვალზე დგავართ, ეს მხოლოდ შემიძლია ვთქვა. და დღეს თუ არსებობს რაიმე პრაქტიკული გამოყენება ვთქვათ ამ მეთოდების, აი თუნდაც იმ კუთხეებში, რომელიც თქვენ ახსენეთ. ჩვენ სამწუხაროდ ვერ ხვდებით იმ ყველაფერს, რაც გვაქვს, ვერ ხვდებით იმ მატერიალურზე ორიენტირებული მეცნიერების ხელში, რომელსაც კულტივირებას უწევდნენ საქართველოში, იმ აკადემიური სივრცის პირობებში, რომელშიც ვართ, თითქოს სიტყვები მკვდარია, რუდოლფ შტაინერი წერდა, რომ მე-13-მე-14 საუკუნეში სიტყვებმა დაკარგეს სულიერი შინაარსი, დაიცალა და მკვდრად შობილმა სიტყვებმა მკვდრად შობილი მეცნიერება წარმოშესო და ჩვენ ამ სივრცეში ვცხოვრობთ. როგორც კი შიფრი ნაპოვნი იქნა, ეს ყველაფერი გაცოცხლდა. მე ერთ მაგალითს მოგიყვანთ, რომ ძალიან შორს არ წავიდეთ. ერთი, რომელიც ექსკლუზიურად თქვენი გადაცემისთვის შემოვინახე. სვანეთში არის სიტყვა სამარკუბდარ. ეს ნიშნავს ზირ ფესვიას. აქედან მერე იქმნება სიტყვა ეს გადმოაქვს დაშიფრო ძალიან რთულია, ესე მარტივი არ არის რომ ადვილად შეძლო დაშიფრა. ამდენად ხშირად ისინი იყენებდნენ იგივე სიტყვას ასოთა გადასმით და ასე შემდეგ რომ თავიდან დაშიფრო არ დაშირებოდათ რიცხვი არ იცვლება თუ ასოებს გადავსვან. და სამარკუბდარიდან ლეონტი მროველი იღებს სახელს სამარი ფარნავაზის ბიძა, რომელმაც გაამეფა იგი. მერე აქედან განვითარება სპოვებს ეს ყველაფერი და დღეს ჩვენ ხედავთ ქართულ ჩოხებს, რომელსაც მასრები უკეთიათ. სიტყვა მასრა სამარიდან ასოთა გადასმით არის მიღებული და ყველაფერ ამის უკან რა შიფრია მე ოდნავ მერე გეტყვით მასრიდან ეს არის ქურუმის რიცხვის მატარებელი და აქედან გამომდინარე ქურუმები მოკვდავები არიან, უკვდავები არ არიან და აქედან მასრა დაერქვა იმას თოფის ვაზნას, რომელიც კლავს. იმიტომ რომ სიკვდილთან არის დაკავშირებული და ეს სიტყვა გადაკეთდა ისევ ასოთა გადასმით მიღებული იქნა კიდე ერთი სიტყვა, რომელიც საბრძოლო ხელოვნებაში გამოიყენება, როგორც არის სარმა. დიახ, სარმა სწორედ ის არის ფანდი, ხერხი, რომელიც ბრძოლაში გამოიყენება და ეს ყველაფერი ქურუმების მოგონილი გახდათ, ხოლო ორი რიცხვი არსებობს
ხემატრიაში ერთი რომელიც უკავშირდება ადამიან ღმერთებს, სულიერ ადამიან ღმერთებს, რომელიც არის 666, რომელიც დამახინჯებული ვარიანტი ჩვენ ბიბლიაშიც ვნახეთ და აზრი შეცვლილი აქვს და ეს ადამიან ღმერთის რიცხვია და ეს რომ ადამიან ღმერთის რიცხვია ჩანს იქედან რომ ფარნავაზის სიტყვა პირდაპირ დაშიფრით რომ 500-ია 1 და ამ შემდეგ რომ შევკრიბოთ 666-ია ადამიან ღმერთი იყო იგი, ხოლო ქურუმების რიცხვი არის 6342, რომელიც თვლის შვიდობით სისტემაში, რომელიც გამოიყენება თვარის სისტემისთვის, ისევ 666-ია. და ეს სამარი, მასრა და სარმა და ეს 666-ია შვიდობით სისტემაში, ათობით სისტემაში 342. მოკლედ, ეს ყველაფერი ცოცხლდება, ყველაფერს აზრი ეძლევა, როგორც კი ჩვენ გადავდივართ იმ დაშიფრვის მეთოდზე და ამის აღიარებისა და ამაზე გასვლის დრო დადგა. ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რომ თვითონ კავკასიურ იოგაშიც, გარდა მისი პრაქტიკული მნიშვნელობისა, შესაძლებელია იდოს კიდევ ძალიან დიდი ცოდნაც ასევე, ვთქვათ, აი ამ დაშიფრვის მეთოდზე. რა თქმა უნდა, როგორც კი ჩვენ ამ მიმართულებით სერიოზულ კვლევებს დავიწყებთ, ამას პირველ რიგში ჭირდება სერიოზული კომპიუტერული ტექნიკა, მთელი ინფორმაცია, ჩვენ უკვე გავამზადეთ პირველი კრიპტოგრაფიული ლექსიკონი, მაგრამ სადაც 3000 სიტყვაა, წარმოიდგინეთ ძველ ქართულში გვაქვს 3000 დაშიფრული სიტყვა და თითეულზე ვაგებ პასუხს, იმიტომ რომ მე ალბათობის თეორიის სპეციალისტი ვარ და ვიცი რა არის შემთხვევითი და რა არის ალბათურად საიმედო. ამდენად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვდგავართ იმ კარიბჭესთან, რომელზეც შეგვიძლია გავაცოცხლოთ ის მეთოდი საბრძოლო ხელოვნების სულიერი და ფიზიკური ჰარმონიული აღზრდის მეთოდი, რომელიც კაბალას ერთ-ერთი მეთოდია და რომელსაც კავკასიური იოგა ქვია და ასე ცნობილია მთელ მსოფლიოში. მოკლედ, ეს ყველაფერი, ბატონო ირაკლი, ძალიან დიდი პოლიტიკური მნიშვნელობის რამ არის. ყველაფერი კარგი და ცუდი, რაც კაცობრიობამ ბელო პერიოდში შექმნა, აქედან იღებდა სათავეს. კუკლუს-კლანიც კი, ფაშიზმიც კი, ყველაფერი ამასთან დაკავშირებული იყო. აი როგორი კავშირი არსებობს, რო გითხრათ, ცოტა უფრო ჩაუღრმავდე. კი ბატონო, ეხლა წარმოიდგინეთ სტალინი, რომელიც ამას იყენებს ძალიან მოხერხებულად, რომ გამოეწვია ის პროცესები, რომელმაც მეორე მსოფლიო ომი წარმოქმნა, მით უმეტეს არსებობდა ნოყიერი ნიადაგი ჰიტლერის სახით და იქ დუჩეს სახით იტალიაში და მათთან აგზავნის ფაქტობრივად გურჯიევსა და გრიგოლ რობაქიძეს, რომელთა შესახებ პირდაპირ არ თქმულა, რომ ესენი დავალებით წავიდნენ, მაგრამ აშკარაა და რუსული სპეცსამსახურების არქივებში ამის შესახებ ინფორმაცია ნამდვილად იქნება და ისინი ქმნიან ორგანიზაციას, ნაციონალურ რადიკალურ ორგანიზაციას, რომელსაც ფაშისტს უწოდებენ და ეს სიტყვა ფაში ძალიან მნიშვნელოვანია. არსებობს თქმულება ამირანზე, სადაც ასეთი პასაჟია სუანურ ვერსიაში. ამას რომ განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებდა სტალინი, იქედან ჩანს, რომ მან დაიბარა ქართველი მეცნიერები და სთხოვა, რომ დაეთარიღებინათ ამირანზე თქმულება და მათ ვერ შეძლეს ეს და ჩათვალეს, რომ პირველად იყო თქმულება გილგამეშზე და მერე იყო თქმულება ამირანზე. ამ დროს გილგამეშზე თქმულება რეფრენი ასეთია: დასაწყისშივე იწყება და ყველა თავისში მეორდება. 2/3 ღმერთი იყო იგი, 1/3 კაცი.
საიდან იყო 2/3 ღმერთი და 1/3 კაცი არჩევს. ესე იგი რაღაციდან აღებულია. ეხლა თქმულება ამირანზე შევხედოთ ბატონო ირაკლი. იქ ასეთი რამ არის. მუცელი ატკივდება ამირანის დედას დალს და ამოდის მონადირე, რომელმაც მუცელი უნდა გაუჭრას და ესე უნება მუცელი გამიჭერი 3 თვის ხმა მოიყვანეს, 3 თვე დეკეულის ფაშში ამყოფეს, 3 თვე ხარის ფაში და ღმერთი გახდება. თუ გავითვალისწინებთ რომ 3 თვე დედის მუცელში იყო, ისე 1/3 ყოფილა დედის მუცელში და ნიკო მარმა დაადგინა რომ ხარის ფაშვი და დეკეულის ფაშვი ყოფნა ღმერთთა დამაღლება. მართლაც ასეა არიულ თეორიაში, ღმერთთა დამაღლება საჭიროა ძროხის ფაშვი გავიაროთ. ამდენად 2/3 ღმერთი და 1/3 კაცი აგერ არის ამირანზე თქმულებაში. ესე იგი გილგამეშზე თქმულება აქედან გადაიტანა. ხომ წარმოგიდგენიათ რასთან გვაქვს საქმე? ესე იგი მე-4000 წლეულის თქმულებაა და ხელად ისა თიხის პირპიტები ნაპოვნია ამის შესახებ. გილგამეშიანის პირველად ეგონა რომ ეს ებრაული იყო, იმიტომ რომ სემიტები ძალიან ცდილობდნენ რომ მათი ყოფილიყო, მაგრამ მერე შუმერული წარწერები იქნა ნაპოვნი და 500 წლით ადრე დადასტურდა რომ ეს გილგამეშის შუმერული თქმულება. ეხლა გამოდის რომ შუმერულმა თქმულება ამირანზე თქმულებიდან გადაიტანა. ესე იგი სადღაც მე-5000 წლეულის თქმულება ამირანზე, ესე იგი დაახლოებით 3000 წლით გადაიწია ამირანზე თქმულების ვარიანტმა და ჩვენ გამოვდივართ პირველები, რომლებმაც ეს შევქმნით და ის ფაში არის უკვდავების და ღმერთთა დამაღლების სიმბოლო. ამიტომ ეს ჩვენგან ესოდნა მიაქვს რომს და ფაში მათთან არის მწვანე წყეპლები, მწვანე რტოების აღნიშნელი, მწვანე რტოები და სიმწვანე დამოსვლა არის სწორედ უკვდავების სიმბოლო. აი ეს ტყუილა არა ვთქვი დასაწყისში მოწურვილი იყო ზაფხული ქვეყნა დამოსვლა მწვანისა, დიახ მწვანის ამოსვლა მწვანესთან და გაზაფხულებასთან ერთად შემოდის ღვთაებრივი და კვლავ გაცოცხლების და ბუნების გაცოცხლების სიმბოლო და სწორედ ეს იქნა აღებული რადიკალური ნაციონალური ორგანიზაციის სახელად და ფაში აქედან იქნა წარმოდგენილი. გარდა იმისა რომ სიმბოლოები თავიდან ბოლომდე აქედან სვასტიკა სუფთად იბერიული ფენომენია და სადღაც მე-3000 წლეულის თიხის დოგზე ქართულ არქეოლოგიურ მასალაში ნაპოვნია სვასტიკა, ცაიშის გათხრებში ნაპოვნია სვასტიკის გამოსახულება. ეს უბრალოდ არიელებმა აიღეს ჩვენგან და გადაიტანეს როგორც ორდენი, უმაღლესი ქურუმის ნიშანი. გარდა იმისა რომ მასრები ედოთ ქურუმებს ნიშნად იმისა რომ ისინი არიან ქურუმები, გარდა ამისა ჰქონდათ ნიშანი ის სვასტიკა, რომელიც მერე ასე გაუკუმართებული გამოყენებისას გააფუჭა არიულმა თეორიამ. ამდენად ეს ყველაფერი სუფთად იბერიული წარმონაქმნია და ყველაფერი რაც კაცობრიობამ კარგი და ცუდი შექმნა აქედან იღებს სათავეს. მე ვთქვი რომ ამის ცენტრი ფაქტობრივად შეიძლება ითქვას გუდამაყარი და სნოა და ამით სულელად არ ვაკნინებ სვანეთსა და ჭანეთს პირიქით მათ განავითარეს ეს და უმაღლეს დონეზე აიყვანეს, მაგრამ თავდაპირველი წარმონაქმნი იქ არის. ფაქტობრივად ჩვენ ვართ რაღაც უნიკალური ენის მფლობელები და ეს კიდე ჩანს, იმიტომ რომ მას აქვს სუფთად ბაბილონის გოდოლის მშენებელთა ენის თვისება და რა არის თუ დაგაინტერესებთ მე ამას შეამონებით მოგებად. მოგიყევით ეს
ისტორიაც. ბაბილონის გოდოლი ბიბლიიდან თქვენთვის ცნობილია. მე-19 საუკუნემდე მოაქცია. მე-19 საუკუნის ბოლოს ერთმა ჩვენ მეგობარმა ხალხმა შეისყიდა ის ტერიტორია ერაყში და გზის გაყვანის მოტივით ბაბილონის გოდოლი დაშლილი იქნა, დანგრეული იქნა. მაგრამ ირლანდიელმა ინჟინერმა მოასწრო მისი ჩახაზვა. სართულების სიმაღლეები ჩაიწერა. და აღმოჩნდა, რომ რიცხვები, რომელიც ამ სართულების სიმაღლეებში მიიღება, არის სუფთა ქართული ხემატრიის რიცხვები. ის არ არის არც ებრაული, არც ბერძნული ხემატრიის რიცხვები. მაგალითს მოვიყონ, პირველი სართული არის 33 მეტრი სიმაღლის, 33 იესოს განხრთობის ასაკია, მეორე სართული არის 18, ჯამში 51 და ყველა კაცებრივი ბუნების ღმერთს 51 აქ რიცხვა, ყველა რიცხვი ერთ და იგივეა, ჯამში 99-ია, მოკლედ თავიდან ბოლომდე ეს იყო შიფრული კოდი, ბაბილონის გოდოლი იყო შიფრული პროექტი, რომელზეც აგებული იქნა ენა. და ის რომ ბაბილონის გოდოლის მშენებლობა შეგვიძლია შემცვალოთ, იმიტომ რომ დააპროექტოთ სხვანაირად მშენებლობის დროს, რა თქმა უნდა, ცნობილია, მაგრამ ენის დაშიფრვა ასე მარტივი არ არის. სიტყვა ასე იოლად ვერ იშიფრება და ვერ იცვლება, არის რაღაც ვარიანტები, რომელზეც ის მატრიცა გავლენას ახდენს და სიტყვა ღმერთი, ქართული სიტყვა ღმერთი ზუსტად დამხდება ბაბილონის გოდოლის პარამეტრებს. ესე იგი ვის უგებდნენ, რომელ ღმერთს უგებდნენ იმ ბაბილონის გოდოლს. სწორედ ის ხალხი ვართ, რომლებმაც ეს ენა შეინარჩუნა. მე თავიდანვე გითხარით ბატონო ირაკლი, რომ ნაპოვნია რამდენიმე ენა, რომელიც ხელოვნურად არის შექმნილი. ერთი არის ძველი კოპტური, ეგვიპტელი ქურუმების ენა, მეორე არის ძველი ივრითი ებრაელი კაბალისტების ენა და მესამე აღმოჩნდა ძველი ქართული ბაბილონის გოდოლის მშენებელთა ენა, რომელზეც ეფრემ ასური წერს, იგი ძლევს ყველა ენასა. იგი ძლევს ყველა ენასაო. ეფრემ ასური მე-4-მე-6 საუკუნის სასულიერო მოღვაწე გახდათ და ასეთ შეფასებას აძლევს ბაბილონის გოდოლის მშენებელთა ენას. მერე ლეონტი მროველის მთელი ნაწარმოები ამაზეა მიძღვნილი, რომ ეს ყველაფერი, რომ ჯოჯოხეთი აქვს ფაქტობრივად აღწერილი. მოკლედ, ჩვენ ამ ენის მფლობელები ვართ და ამას სერიოზულად უნდა გამოყენება. ეს არ არის მარტო ჩვენი სიმდიდრე. ეს საერთოდ იბერიული და თეთრი რასის სიმდიდრეა. ჩვენ უპირატესობა ისა გვაქვს, რომ ჩვენ ეს ენა ფარნავაზმა ამოგვიტანა და ჩვენ ამ ენაზე საუბრობთ. დღემდე ვსაუბრობთ და ვერ შორდებით ამას. ისტორია როგორ იყო? ისტორია ასეთი იყო. ჯერ შუმერში არიან იბერიელი ხალხები განლაგებული, შემოდის იქ, შემოიჭრა სემიტური ტომები, ესენი გადადიან გვერდზე და შუმერში შუმერული ენა გამოდევნა სემიტურმა. ამაზე წერს ცნობილი მკვლევარი ვანდერ ვარდენი თავის თიხის ფირფიტების გაშიფრის შემდეგ და ისინი გადადიან გვერდზე და იწყებენ ბაბილონის მშენებლობას. და ბაბილონში მეცნიერება მაღალ დონეზე განვითარდა, ის მისტერიები, სიმეტრიები და შემდეგ მათემატიკური საფუძვლები შეიქმნა. ფაქტობრივად იქ შეიქმნა არა მარტო გოდოლი, არამედ მთელი საძირკველი, რომელზეც დადგა ეს ყველაფერი მერე და იქ სარგონ დიდი არსებობდა ასეთი მეფე, რომელმაც როგორც ჩანს დაიწყო ბაბილონის გოდოლის მშენებლობა და გარდა ამისა მან დაიწყო დაშიფრვა ყველაფერ ამის. იმიტომ დაშიფრვა, რომ ჯერ ერთი მტერი კარს იყო მომდგარი და მეორეც ერთი ის რაზეც საუბრობდნენ ქურუმები არ იყო საჭირო ცოდოდა უბრალო მრევლს.
ამის მერე ბაბილონში შემოიჭრა ისევ სემიტური ტომები, ესენი იხევენ უკან და გადადიან გვერდზე ასურეთში, დღეს ეს სირიაა და იქ მათ დედაქალაქში ნინევიაში ხდება სრულყოფა საბოლოოდ ამენის და ეს არის ძველი წელთაღრიცხვის 612 წელი. ამ დროს ისევ შემოდის მტერი და ისე გაანადგურეს ნინევია, რომ ქვაზე არ დატოვეს და 2 საუკუნე ამენის კვალი იკარგება. მერე აღმოჩნდა იგი ძველ ქალდიაში, რომელიც ირანის ტერიტორიაზეა, რომელსაც იპყრობს მეფე დარიოსი და იქ გამოჩნდა პირველად ეს ამენის სოდნო და დარიოსი შვილიშვილი არის ფარნავაზ, რომელიც ამოდის საქართველოში და რაღაც პერიოდის შემდეგ ამოაქვს ესენა, ასე ამოაღწია იქამდეო ლეონტი მროველი წერს, ქართულს არც ერქვა ქართული, არც იყო ენაო. დიახ, იქამდე არ იყო ენა, იქამდე იყო ეს საყოფაცხოვრებო სამეთყველო ენა, ამის შემდეგ უმაღლეს დონეზე ავიდა დაშიფრა განსაკუთრებით სვანები და ჭანები უმაღლეს დონეს აღწევენ და ის რაც ჩვენ ვილაპარაკეთ ფშავზე, ხევსურეთზე და მოხევებზე, თავის განვითარებას პოვებს ზოგად იბერიულში და უპირატესობა ჩვენი ის არის, რომ ჩვენ ამ ენაზე ვსაუბრობთ დანარჩენი იბერიელებიდან, კელტიბერიელებიდან, ირლანდიელებიდან, გასკონიელებიდან, ინგლისელებიდან განსხვავებით და ბასკებიდან განსხვავებით პირინეის იბერიელებიდან და იქ არის ასევე პატარა ჯგუფი ასევე ბასკებთან ახლოს კატალონიელები, ასე რომ ჩვენ ამ ყველაფრის სათავეში ვდგავართ, იმიტომ რომ ამ ენაზე ვსაუბრობთ და ჩვენ მსოფლიოს უნდა დავანახოთ ის სოდნა, რომელზეც ვდგავართ, რომ მსოფლიო მიიღოს ეს და დაინახოს თავისი ისტორია და ჩვენ კი არ უნდა შევიდეთ ევროპაში. ევროპა უნდა შემოვიდეს ჩვენთან და ევროპამ უნდა ნახოს თავისი ძირი. მერე ეს სოდნა ყველაფერი გადაამუშავა ბერძნულმა და რომაულმა ცივილიზაციამ და მიაწოდა დასავლეთს და ახლა ყველაფერი იკვლება, რომ ყველაფერი ბერძნებიდან და რომიდან მოდის სინამდვილეში ამ ყველაფრის უკან დიდი იბერია იდგა. ბატონო ალიკო, ძალიან საინტერესოა და კიდევ ერთი ესეთ შეკითხვა დამიბადა, თქვენ ბევრ ტექსტებთან გიწევთ ურთიერთობა და მაინტერესებს ამ ტექსტებში თუ არის სადმე მიმართულებისთვის, თქვათ მერე სამომავლოდ საკვლევად ისეთი ეპიზოდები, სადაც არის ნათქვამი, რომ თქვათ აი ჩვენ ადრე ჩვენი წინაპრები მიმართავდნენ გარკვეულ პრაქტიკებს, თქვათ ქონდათ რაღაც განსაკუთრებული თავისი მეთოდოლოგია, გაჯანსაღების კუთხით გულისხმობ. არსებობს ესეთი რაღაც ჩანაწერები? უფრო სწორად სულ მიკვირდა, რატომ არ წერდნენ ქართველები წიგნებს ბევრს. მურვალებანიძეს აქვს ასეთი სტრიქონები, სხედან ვარპეტნი და წიგნებს წერენ, სომეხი უდლებიო წიგნებს წერენ და ქართველები არ წერდნენ წიგნებს, არ ჭირდებოდა, იმიტომ რომ სიტყვაში მალავდით და წარმოიდგინეთ, რამდენად მოხერხებულია, თუ ვინმე მოვიდა და წართმევა მოინდომა, ესე იგი ქართულად ლაპარაკი დაუწყია და ამას რა ჯობია. ამდენად ჩვენ ძირითადად სიტყვაში მალავდით, მაგრამ ეხლა 3000 სიტყვაზე მეტი გვაქვს მე და ქალბატონ ნინოს იმ ლექსიკონში დამოგრილი და წარმოიდგინეთ ყველა ეს მასრის დონეზე უამრავ ინფორმაციას იძლევა, თამაშობები, მათი სახელები და ამ შემდეგ დღესაც კი რომ ღიად და გახსნილად დავწერე ამის შესახებ, ერთ-ერთმა გაზეთმა დაწერა ალიკო ცინცაძემ სასიკვდილოდ გაწირა ქვეყანა, იმიტომ რომ პირდაპირ დაამისამართა ის ხალხი, რომელსაც ეს სოდნა აქვს 21 საუკუნეა. ჩვენს გარეთ ევროპაში ყველა წერს, რომ ესენი იბერიელები არიან. ზურაბ კაცელაშვილმა გამოსცა წიგნი ახლა ზენაარელი ქალდეվել ქართველები ქართულმა ებრაელმა, სადაც პირდაპირ წერს, რომ ეს ყველაფერი კი ებრაული ცოდნაც არის, მაგრამ
ქალდეველები ქართველები არიან. მოკლედ დადგა დრო ჩვენ ამას სერიოზულად მივხედოთ, აკადემიური აზრი უნდა შეიცვალოს ჩვენს მიმართ, შესაბამისი გარემო და სამეცნიერო კვლევითი მუშაობები უნდა გაჩაღდეს, არაფერი დასამალი არ არის, მსოფლიომ უნდა მიიღოს თუ ახალ მსოფლიო წესრიგზე გადადის მსოფლიო, ახალი მსოფლიო წესრიგი და ძველის დასრულება სწორედ ის არის, საერთო ერთიან ფესვებს დავუბრუნდეთ, იმ ფესვებს ამაზე შეიქმნა ბატონო ირაკლი 6 თანამედროვე რელიგია. ქრისტიანობა, ინდუიზმი, ბუდიზმი, ზოროასტრიზმი, მუსლიმანობა, იუდაიზმი. ამაზე შეიქმნა მათემატიკა, მედიცინა, ქიმიაც კი და მეცნიერების და მისტერიები, რელიგიები, ყველაფერი ამაზეა აღმოცენებული. ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ და ამაზე წინასწარმეტყველება თუ თქვენ ოდნავ დროს მომცემთ, მე რა თქმა უნდა. ვეფხისტყაოსანზე გეტყვით 2-20 სიტყვას. აი წარმოიდგინეთ რა დონის მეცნიერები მუშაობდნენ ვეფხისტყაოსანის კვლევაზე, ლიტერატურის ინსტიტუტი პირდაპირ ამაზე იყო შექმნილი, იქ 700 და 800 წელი გადაიხადეს და საუკეთესო ძალები იქნა მოკრებილი და ახლოსაც ვერ მივიდნენ რეალურ შინაარსთან, რომლის გზას ქალბატონი ცირა ინსკირველი დაადგა თავის დროზე და რომელიც რა თქმა უნდა უგველყოფილი იქნა როგორც თამაშ ხენკელი, როგორც რამაზ პატარიძე, როგორც პავლე ინგოროყვა, მათ არც ახსენებდნენ და მეცნიერებში არ თვლიდნენ. და ამ დროს ასეთი რამ არის. წარმოიდგინეთ, რომ უნდა გაანთავისუფლონ ნესტან დარეჯანი. ნესტან დარეჯანი ისაა, სადაც რომელსაც ყოველთვის შიგნით მწვანე აცვია. ეს ის მწვანეა, მერე ფასში რო გადა შიგან მოსილი მწვანითა, ყველგან რა ჩაცმულობა რომ არის აღწერილი, სულ შიგნით მწვანე აცვია, მარადიულია. უგდავია და ქალღმერთს განასახიერებს და სამშობლოს განასახიერებს და გება განთავისუფლებაზე საკითხი. როგორ განათავისუფლონ ქაჯეთის ციხიდან და დარიელი ამბობს, რომ მეო აქ 40-კარიანი გამოქვაბული მაქო, რომელშიცო შეიძლება რამე იდოსო, თორემო ვერ გავანთავისუფლებდო. ესე იგი კაცი, რომელიც ვეფხვებს და ლომებს ხელით აღჭობს, იარაღს ეძებს რაღაცა გაცილებით ძლიერს. და გაგახსენებთ, რომ ქართულ ამბანში 40-100 ნიშანია. აი ძველ ამბანში 40-100 ნიშანია და შედიან ამ 40-კარიან გამოქვაბულში. და შიგან ერთი კიდობანი დაბეჭდული არ გახსნილი. შიგნით რაღაც კიდობანი დებს, რომელიც დაბეჭდილია და არაა გახსნილი. ხსნიან ამ კიდობანს და ამოიღებენ ალმასისპირიან ხმალს. აქამდე მივიდა ქალბატონი ცირა ინსკრიველი და დაწერა ალმასი მზის სემანტიკაო, მზეაო. გაგახსენებთ, რომ ამირანილს რო გადაყლაპავს შავი გველეშაპი, იქაც ამოიღებს ჯიბიდან ალმასისპირიან დანას და ისე უჭრის მუცოს. ალმასი მზესთან არის დაკავშირებული და მართლაც თუ დავაჯამებთ, აღმოვაჩენთ, რომ 47-ია მისი ჰემატრია და მზე წლის განმავლობაში 47 გრადუსზე გადაიხრება და 47 ქართველმა რო ჩაწეროს, უნდა აიღოს 40 ამბანიდან მ და უნდა დავუმატოს 7 ამბანიდან ზ, მზ. მზ ასე ეძახიან მზეს ზემოსვანეთში. მზის სახელი კი არ არის, მზის გადახრის კუთხის ჩაწერა. მართლა უკვირდა ივანე ჯავახიშვილს ამდენი მზის სახელი ჰქონდა, კიდე რაც გვჭირდება, თურმე მზის გადახრის კუთხე ჩავწერეთ. აი ესე ამოიღეს მზი ამ იარაღს და ამით თავისუფლდება ნესტან დარეჯანი. მზის სინათლეზე გამოტანით ამ ცოდნის თავისუფლდება ნესტან დარეჯანი. ამის შემდეგ
ისინი მიდიან სხვათა ხელმწიფესთან, ესაა მედიტერანული კულტურა, ბერძნები და ლათინები, სადაც გადაიხდიან ქორწილს და სულად ქაჩთა სამეფოსა გიზმით ჩემგან შეიწირე, ეუბნება ტარიელი და მთელ სამეფოს, ანუ მთელ ფილოსოფიურ სკოლას, რომელიც მერე განავითარეს, გადასცემს საჩუქრად. ამის შემდეგ მოდიან ებრაელებთან, ვაჭრებთან, უსენი და მისი ცოლი ფატმანი და იგივე ქორწილს გადაიხდიან და ისევ გადასცემენ საჩუქრად ხემატრიას. იქამდე უსენმა არც იცის რაზეა ლაპარაკი, თქვა რამი ჩვენ რა ვნახე რანია ნეტა რისანი, რა ვნახეო ამისთან არაფერი მინახია უკვის და ეს სწორედ ეს ორი ცოდნა იმ ორ ხალხს გადასცეს. დღეს ბერძნები და ებრაელები ერთმანეთს ეპაეკრებიან, რომ არაჩვენია ეს ცოდნაო და ებრაელები მეცნიერები სწორად იქცევიან და ამბობენ, რომ ეს ცოდნა ჩვენ ქალდეადან მივიღეთო, ქალდეა გამქრალიაო, თორემ ეს ქალდეული ცოდნაო, ეხლა ის ქალდეა აგერ ძველ ქართულში აღმოჩნდა, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია მივლოცოთ ებრაელ ხალხსაც, რომ აღმოჩენილი იქნა ის ხალხი, რომელმაც ეს ცოდნა მათ გადასცეს, ამ ცოდნის დაბრუნების დროა და ამ ცოდნის სინათლეზე გამოტანამ უნდა გაანთავისუფლოს ნესტან დარეჯანი, ან ჩვენი სამშობლო. ამაზეა ლაპარაკი და ამიტომაც ვთქვი, ვეცერან გავუბედე და ვთქვი, რომ ჩვენ კი არ უნდა შევდიოდეთ ევროპაში, ევროპა უნდა შემოდიოდეს თავის საძირკველთან მოდიოდეს და როგორც განსაკუთრებულ ნაკრძალს ასე უნდა გვიყურებდეს. ბატონო ლიკო, პრაქტიკული ნაწილი რომ ნახოთ, ეხლა ეს ძალიან საინტერესოა მოსასმენადაც, ისედაც რომ მტკიცდება ასეთი საინტერესო ფაქტები და თქვენ ამბობთ, რომ ესე უნდა გათავისუფლდეს სამშობლო. აი პრაქტიკულად ჩვენ როგორ გამოვიყენოთ ეს ცოდნა, ეს მიგნებები? პირველ ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ ძველი ქართული ხელოვნური ენაა და წარმოიდგინეთ ენათმეცნიერების ინსტიტუტის მდგომარეობა, რომელიც ხელოვნურ ენაზე მუშაობდა და ამდენ ხანს ვერ მიხვდა. და მოდის ვიღაც ტექნიკური განათლების და ამას უნდა დაუჯეროთ, მაგრამ უნდა დაუჯეროთ. სხვა ალიკოს კი არ უნდა დაუჯერონ, უნდა დაუჯეროთ ალბათობის თეორიას, რომელიც შეცდომას გამორიცხავს. მეორე მხრივ წარმოიდგინეთ ისტორიოგრაფია, რომელიც გვასწავლიდა, რომ საქართველოს ცნობიერება და ქართული ცნობიერება ახალი წელთაღრიცხვიდან დაიწყო და ქრისტიანობის შემოტანით დაიწყო. და ეს ყველაფერი პირველი საუკუნიდან არის. ამ დროს 3-4 წელი სულ მინიმუმ მოგპარეს. და ამაში ძალიან ცნობილი მეცნიერები და ძალიან ცნობილი ისტორიკოსები იღებდნენ მონაწილეობას და მარტო ქვეყნის შიგნიდან არ ყოფილა ის სახელმძღვანელო, რომელიც სტალინმა დააწერინა ივანე ჯავახიშვილ, ბერძენიშვილ, ჯანაშიას, გადაწერილი იქნა ქართველი ისტორიკოსების მარიკა ლორთქიფანიძის, როინ მეტრეველის და მათი მეგობრების მიერ და რაც მივიღეთ ჩვენ კარგად ვხედავთ. ყველაფერი ეს სკოლაში უნდა იქნა შეტანილი და მარტო ალიკო ცინცაძის კვლევები არ ეყოფა, რა თქმა უნდა, ამას და არ ყოფნის. მე მხოლოდ გზაკვარი ვაჩვენე, ეს საოცარი გზაა, რომელზეც უნდა წავიდეს ჩვენი განათლება და არა მხოლოდ განათლება, მეცნიერების მიმართულება. რადიკალურად უნდა შეიცვალოს მიდგომა განათლების სისტემისადმი, რადიკალურად უნდა შეიცვალოს მეცნიერების მიმართულება. ისე კი არა, რომ აკადემიის თანამედროვე პრეზიდენტი გამოდის და ამბობს, აი ჩვენ გვყავს უამრავი მეცნიერი. არაფერი უამრავი მეცნიერი მათ არ აყავთ. მათ ერთადერთი სწორი მიმართულება აქვს, რომელსაც კარგად უნდა ანალიზი და დახმარება ჭირდება. და ამისკენ მოუწოდეთ მათ და რამდენჯერმე მიმიწვიეს, მთხოვეს, რომ მართლა ვისაუბრო. მე რამდენჯერმე ვისაუბრე მათთან და ვერ ვხედავ გზას. მე რა ვქნათ, ჩვენ სიყვან ამდენი ყალბი დაცული დისერტაცია
ამაზე ვერ გავჩერდებით. დიახ, ეს ხალბი დისერტაციები არის, რა თქმა უნდა, ახლა ამას წინათ გამოვიდა ბატონო ირაკლი, მწვავედ გამომდის, მაგრამ ბოდიშ გიხსით ამისთვის გამოვიდა წიგნი ეგვიპტის მითოლოგია. საერთოდ არ არის იბერია ნახსენები. ისეთი კარგი წიგნია, ისე კარგად ილუსტრირებაა. წინათ ყველანაირად კვლევები, ყველაფერი მხოლოდ იბერია არ არის. უფრო მეტიც შემილია გითხრათ. გამოდის წიგნი ქალბატონი მზია ანდრონიკაშვილის სპარსულ-ქართული პარალელები, სადაც წერია, რომ სიტყვა კრიმანჭული სპარსული სიტყვაა. ჯერ ერთი მინდა ვთქვა, რომ კრიმანჭულს აგერ საქართველოში მღერიან და ბურიაში მღერიან. მერე მეორე თავიდან ბოლომდე იშიფრება კრიალა წვრილ ხმას ნიშნავს მეგრულა და მანჭული ღმერთისთვის აღვენი. კრიმანჭული პირდაპირ კომპოზიტია და იშიფრება. და მერე მეორეც ის სპარსეთი იმ პერიოდში სპარსეთმა დაიწყო ქალდია და სწორედ ქალდეული სიტყვაა, რომელიც სპარსეთმა მიითვისა და ეს უნდა იქნეს გამოვლენილი. უფრო მეტიც, ვეფხისტყაოსანში წერია ესე ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანები და ქართული მეცნიერების სტრატეგიულ ხაზად აირჩიეს, რომ დაემტკიცებინათ, რომ სპარსული ამბავი კი არ არის, ქართული ამბავია. სპარსეთიდან ამოტანი ქალდეველების ამბავია. ამდენად პირველი ქალდეველები, რომელიც საქართველოში დასახლდნენ, იყვნენ მოხევეები, ხევსურები და ამოიტანეს ის ზონა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. შემდეგ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ამოდიან და იქ ხური და თმოგვი იქნება და ის სულიერი ცენტრი, რომელიც მესხეთისკენ იყო ფაქტობრივად მათ შექმნეს და ბოლოს ამოდიან მე-11 საუკუნეში და ბაგრატიონები და ქმნიან ერთიან სახელმწიფოს, რომელსაც ქალდიდან გამომდინარე საქართველო დაერქვა. დადგა დრო იბერია დაერქვას ყველაფერ ამას, იმიტომ რომ დიდ იბერიაზე და მთელ მსოფლიოზე ვლაპარაკობთ. ამდენად პრაქტიკული თქვენ კითხეთ და მე გადაუხვიეთ თემას, მაგრამ პრაქტიკული ღირებულებაც რა თქმა უნდა ექნება. ეჭვიც არ მეპარება, რომ აქ ბევრს მივაგნებ, მე უკვე შემიძლია რაღაცებზე ლაპარაკი, მაგრამ დაველოდოთ ასტროენათ მეცნიერების გამოსვლას, დაველოდოთ კრიპტოგრაფიულ ლექსიკონს, კრიპტოგრაფიულ ლექსიკონში უკვე სიტყვებია გამორჩეული, განსაკუთრებული, მერე უამრავი რამ სუბტად იბერიული სიტყვა და იბერიული სიმბოლიკა ის შუმერული თვალის ნიშანი რომელიდანაც 603-ზე მოკეთ, ამაზე აღარც მინდა ლაპარაკი, ამას დაგვაჭირდება. კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს ახლა ამასთან დაკავშირებით, აი თქვენ ახსენეთ და მაინტერესებს საქართველოს თითქმის ყველა ენაზე განსხვავებული სახელი ქვია. ასე არ არის ბევრი ქვეყანა. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ ხდება ასე და თვითონ ქართველი მოდი აქედან ეს რას ნიშნავს? ჰემატრიულად რაღაც თუ აქვს დატვირთვა და სხვა ენებში აი რატო არ არის თქვა საქართველო და ითარგმნება თქვა იგივე რუსულად სხვანაირად, ინგლისურად სხვანაირად, გერმანულად. რაღაც პერიოდი ჩვენები ამას ყურადღებას აქცევდნენ. და სერიოზულად აქცევდნენ. იბერია სიტყვა იბერია არის 47, აი ეს მზის გადახრის კუთხეა. მარტო ქვეყნის სახელი კი არ იყო, ღმერთის პარამეტრიც იდო, ღმერთიც განსაზღვრული იყო, როცა სახელი ერქმეოდა. იბერია, ქალდია, მითანი, ბასკეთი, ხეთები, იმერეთი, ჭანეთი, ყველა 47-ია. ეს წარმოგიდგენიათ რა ღმერთთან დაკავშირებით და ამ დროს შემოდის ახალი ღმერთი იესო ქრისტე და იესოს რიცხვი 51 გახდა
ამოსავალი წერტილი შეიცვალა ღმერთი, მისი რიცხვი უნდა შეცვლილიყო და ამიტომ იბერიას დაერქვა ივერია და 51 გახდა და ჩვენი საწყალი ენათ მეცნიერება ამბობს რომ ბუს ვერ გაუძლო ვუს დაწოლას და ამიტომ ბუ შეიცვალა ვუთი, ბუ კი არ შეიცვალა ვუთი 47-51 უნდა გამختارიყო და ამიტომ გახდა 51 ივერია. ეხლა როგორ არქმევენ ამას ლათინები ჰიბერია და ისევ 51-ია მხოლოდ ლათინური ამბანით. ამდენად ბატონებო ჩვენ მივაგენით სათავეს ამის აღიარება უნდა, არაფერი პრობლემა არ არის ალიკო ცინცაძე თუ ხელს უშლის გავა საერთოდ ამ სამეცნიერო სივრციდან, მაგრამ ჩვენ მივაგენით სათავეს პრაქტიკული და ყველანაირი გამოყენება მას ექნება. სულ მალე რამდენიმე დღეში კითხველი იხილავს ახალ ძალიან საინტერესო ციკლს. აი ამაზეც მინდა რომ ვისაუბროთ. დიახ, ჩვენ მე დავასრულეთ წიგნი ასტროენათ მეცნიერება, რომელიც უფრო სწორად დიდი ხნის წინათ დავასრულე და გატანილი მქონდა საქართველოს საზღვრებიდან, იმიტომ რომ ჩვენც გვჭირდება დაცვა და რამე რომ მომხდარიყო ეს ყველაფერი გარეთ იყო გატანილი, შემოვიტანეთ ახლა ასევე კიდევ გვაქვს რაღაცები გარეთ გატანილი იმას რაც იხსნება გასაღებით, იმავე გასაღებით იკეტება. მე-12 საუკუნეში ქართველებმა ერთხელ სცადეს ეს გამოეყენებინათ დავით აღმაშენებლის დროს, მერე ჩამოიყვანეს ტაძრელი რაინდები და ტაძრელმა რაინდებმა ეს ცოდნა გაიტანეს საფრანგეთისკენ და მერე ვატიკანი ჩაერია ამ ამბავში და ყველანი სიკვდილით დაისაჯენ, მაგრამ მე-17 საუკუნეში ეს მოძრაობა აღორძინდა, მაგრამ ცოდნის ნაწილი გაიტანეს, მაგალითად სიტყვა ვარძზე ან ჯვარზე და ამ შემდეგ, მხოლოდ ზედაპირული ცოდნა აშკარა ამ დროს ჯვარი, ვარდი და ეს ყველაფერი ხმალი ქართულად დაშიფრული სიტყვებია და არც ლათინურში და არც ფრანგულში და არც ინგლისურში არაფერი დაშიფრვა არ არის. მაგრამ ამის ორგანიზაციები იყენებენ ჯვრილისა და მასონური ორგანიზაციებად. სიმბოლოებად იყენებენ და სწორაც არის, უნდა გამოიყენონ. მაგრამ ეს ცოდნა ყველაფერი ამ საიდან მოდის და ეს ყველაფერი ჩვენ ნაგრძალი ვართ ამ. აი შეგიძლიათ გითხრათ მაგალითად ვარდის სიმბოლური ვარდი ყველაზე რთული შეკითხვა მომეცით, იმიტომ რომ 8 დაშიფრული ინფორმაცია პირველ რიგში მასში ჩანს ჯვარზე გაკრული იესო ღმერთის სიმბოლოა მასში. ამიტომ ვარდი მეფის კარზე გამოიყენებოდა და დაშიფრა ორმადია. რიგით სათვალავში თუ 111-ია, რიცხვნიშნულებში 222-ია. ეს ნიშნავს, რომ იმას მტერს 111-ს აჩვენებდნენ, თვითონ 222 ქონდათ, რომ აი როგორ ხდებოდა განწმენდის რიტუალი, ორი სახის განწმენდა არსებობდა. განწმენდა არსებობდა წყლით და ვარდის ფურცლებით დაფენით. მე ეს იქიდან დამჭა მეხსიერებაში, რომ ჩამოყვანილი იქნა 90-იან წლებში რომის პაპი, რომელმაც მესა აღავლინა ჩვენს სპორტის სასახლეში და დაიწერა გაზეთში, რომ ეს უწმინდური ჩამოიყვანეს და წინ მიყვებოდან გოგოებიო, რომელიც ვარდის ყვავილებს უფენდენო და ეს რა როგორ გამოდისო, რა გააკეთესო. ამ დროს ვარდის ყვავილების დაფენა, ფურცლების დაფენა უწმინდურის გაწმენდის საშუალება, რომელიც ეკლესიამ როგორ ჩანს იცის, მაგრამ არ იცის რიცხულად როგორ არის და რიცხულად სწორედ ის არის, რაც დაფარულია და 999 გამოდის. ამდენად მიგნებულია ცოდნის სათავე, ისე გამოვიდა, რომ მე ვარ ამ სათავეში და მაგრამ მე ვერანაირად ვერ ვიქნები პავლე ინგოროპას, რამაზ პატარიძის, თამაშ ჩხენკელის და ცირა ინწკირველის გარეშე, მაგრამ ყველაფერი მიყვანილი იქნა ლოგიკურ დონეზე.
არაფერი აკადემიას სალაპარაკო რომ ჩვენ ყავს ბევრი მეცნიერები თავის თავს მეცნიერებად თვლიან დამთავრდა ყალბი მეცნიერების დრო დადგა ჭეშმარიტების ჟამი თუ უნდათ ჩვენ მზად ვართ მასთან ერთად გავიაროთ ეს საკითხები თუ არ უნდათ იყვენ იმ სიყალბის ჭაობში რომელშიც არიან მადლობა ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის რომ მოხვედით ჩვენთან მადლობას გიხდით აყურებელს კი შევახსენებ რომ ჩვენი პოდკასტები უფრო ინტერაქტიული გავხადოთ შეგიძლიათ კომენტარების სახით დაგვიტოვოთ თქვენი შეკითხვები მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები ასევე არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა გევშვიდობებით შევხვდებით ჩვენი პოდკასტის მომდევნო გამოშვებებში საინტერესო თემებით საინტერესო სტუმრებთან ერთად